Me ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ მე ვიღებ ყოველთვის წერეთლის გამზირს. მაგალითად. აი ჩემო კარგო. წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის წერეთლის გამზირი. რომელი გამზირის გინდა ეს წარმოვიდგინოთ? სულერთია, მაგრამ ორი აქედან არის ოთხი ზოლი, ხო ეგრეა? პირველი ზოლი, მეორე ზოლი, მესამე ზოლი და მეოთხე ზოლი. აქედანაც ოთხი ზოლია: პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე ზოლი. ამ მონაკვეთზე მოძრაობას არეგულირებს საპატრულო პოლიციის წარმომადგენელი. Ik rovac chen nu tsubidze ze tepstro ezaxian 112 am monaqetze xdeba avtomatebit rakhian kamerebit regulireba ekhla am reversulis monitsa rashi mdgomareobs avtomaturat tsulis rezhims mozraobis zonebis magalitat avigot chvena vart metro didubestan აქ მეტრო დიდუბესთან დილით ბევრი ხალხი მანქანები გროვდება, კამიგე, ბევრი მანქანები გროვდება და ეს ტიპი პატრიცემული ოპერატორი 112-დან უყურებს, რომ აქ არის დიდი რაოდენობა ტრანსპორტის, მოზღვაებული ტრანსპორტისა და აქ 1, 2 და სამ ზოლად უშვებს ესმის დინამო სტადიონისკენ, ბაზრობისკენ, ნაკაც სამი ზოლი მიდის. იქიდან აქეთ მოდის ერთი ზოლი, იმიტომ რომ იქიდან აქეთ მოძრაობა არ არის. ეს ტიპი ამას ყველაფერს აკონტროლებს ნუცუბიძიდან, 112-დან. თქვა დღის ბოლოს აქ მოემატა ნაკადი, გამიგე, იჭედება ეხლა აქ მოძრაობა. აქ ნაკადი მოაკლდა. ამიტომ თუ აქ ნაკადი მოაკლდა, აქ რო სამი ზოლი ქონდა, ამ ზოლს, მეორე ზოლს აი ისას აუნთებს ავტომატურად. ხდება ამას მე ჩვენ ნახავთ იქ ჩემ წიგნში. ამასაც აუნთებს გადადი მარჯვნივო, რაც ნიშნავს, რომ ეს პატივცემული მეორე ზოლი წარმოაგაჩერდება პირველ ზოლში, იმოძრავებს. პატივცემული მესამე ზოლი გადმოვა და პირველ ზოლში იმოძრავებს. ანუ ეს მანქანები დალაგდებიან მხოლოდ ერთ ზოლში, პირველ ზოლში და იქიდან უკვე მეორე ზოლს დაამატებს, აი და მესამე ზოლს დაამატებს. უკვე აქედან წამოვა სამი მიმართულება. ესმის რევერსულად, ანუ ავტომატურად მოახდინა 112-ის ოპერატორმა ამ ნაკადების გადათამაშება, შეცვლა. ეს არის რევერსული მოძრაობის მონაკვეთის მნიშვნელობა და დანიშნულება, რომ ყოველგვარი ზედმეტი ხელის ქნევის გარეშე არავინ არსად არ ჩანს, ჩანს მხოლოდ ჩუქნიშნები და აქა ჩანს კამერები, რომელიც შვერილად გვაკონტროლებს.